დაპირებისამებრ, გთავაზობთ ინფორმაციას ხშირ და გავრცელებულ დაავადებებზე და მათ სიმპტომებზე. უყურეთ ვიდეო ახსნას, მიიღეთ მეტი ინფორმაცია და თუ ნახავთ, რომ თქვენს გაქვთ მსგავსი სიმპტომები, მოიწერეთ კომენტარები და დასვით კითხვები. საკვერცხის აპოპლექსია. მწვავე გინეკოლოგიური მდგომარეობა, რომელიც ვითარდება საკვერცხეში სისხლჩაქცევის შედეგად, რასაც თან ახლავს მისი ქსოვილის მთლიანობის დარღვევა და სისხლდენა მუცლის ღრუში. ეს მდგომარეობა საჭიროებს გადაუდებელ სამედიცინო დახმარებას. საკვერცხის აპოპლექსია ძირითადად ემართებათ რეპროდუქციული ასაკის 14-დან 50 წლამდე ქალებს, ყველაზე ხშირად 20-35 წლის ასაკში. აპოპლექსია უფრო ხშირად ხდება მარჯვენა საკვერცხეში, რაც განპირობებულია მისი უფრო ინტენსიური სისხლმომარაგებით. მარჯვენა საკვერცხის არტერია პირდაპირ აორტიდან გამოდის, ხოლო მარცხენა საკვერცხის არტერია თირკმლის არტერიიდან. მიზეზები. საკვერცხის აპოპლექსიის ზუსტი მიზეზი ყოველთვის ნათელი არ არის, თუმცა არსებობს რიგი ფაქტორები, რომლებიც ზრდის მისი განვითარების რისკს. ოვულაცია. ყველაზე ხშირად აპოპლექსია ხდება ოვულაციის პერიოდში ან მის შემდეგ, როდესაც საკვერცხეში ყვითელი სხეული ფორმირდება. ყვითელი სხეული მდიდარია სისხლძარღვებით და მათი დაზიანება იწვევს სისხლჩაქცევას. საკვერცხეების ვარიკოზული ვენები, ვენების გაგანიერება ზრდის სისხლძარღვების დაზიანების რისკს. საკვერცხეების ანთებითი დაავადებები, ოფორიტი, სალპინგო ოფორიტი, ანთებითი პროცესი ასუსტებს სისხლძარღვების კედლებს. სისხლის შედედების დარღვევები, კოაგულოპათიები, ამ დროს იზრდება სისხლდენის რისკი ნებისმიერი, თუნდაც მცირე ტრავმის დროს. ჰორმონალური დისბალანსი. ჰორმონების დონის ცვლილებამ შეიძლება გავლენა მოახდინოს საკვერცხის ქსოვილის სიმკვრივეზე და სისხლძარღვების მდგომარეობაზე. მუცლის ღრუს ტრავმა, ძლიერმა დარტყმამ ან დაცემამ შეიძლება გამოიწვიოს საკვერცხის დაზიანება. ინტენსიური ფიზიკური დატვირთვა, განსაკუთრებით მენსტრუალური ციკლის მეორე ფაზაში. მძიმე სქესობრივი აქტი, იშვიათ შემთხვევებში, მაგრამ მაინც შესაძლებელია. ანტიკოაგულანტების მიღება სისხლის გამათხელებელმა მედიკამენტებმა შესაძლოა გაზარდონ სისხლდენის რისკი. სიმპტომები. საკვერცხის აპოპლექსიის სიმპტომები შეიძლება განსხვავდებოდეს სისხლდენის ინტენსივობის მიხედვით. განასხვავებენ აპოპლექსიის მსუბუქ, საშუალო და მძიმე ფორმებს. მწვავე, უეცარი ტკივილი მუცლის ქვედა ნაწილში. ტკივილი როგორც წესი ლოკალიზებულია დაზიანებული საკვერცხის მხარეს, მაგრამ შეიძლება გავრცელდეს მთელ მუცელზე, წელის არეში, სწორ ნაწლავში. ტკივილი შეიძლება იყოს შეტევითი ან მუდმივი. სისუსტე, თავბრუსხვევა, ეს სიმპტომები ვითარდება სისხლის დაკარგვის შედეგად. გულისრევა, ღებინება, არ არის აპოპლექსიის სპეციფიკური სიმპტომი, მაგრამ შეიძლება თან ახლდეს ძლიერ ტკივილს. არტერიული წნევის დაქვეითება, ტაქიკარდია, გულისცემის გახშირება ვითარდება მნიშვნელოვანი სისხლის დაკარგვის შემთხვევაში. მუცლის შებერილობა, ვითარდება მუცლის ღრუში სისხლის დაგროვების გამო. სხეულის ტემპერატურის მომატება, არ არის აუცილებელი სიმპტომი, მაგრამ შეიძლება აღინიშნოს ანთებითი პროცესის თანდართვის შემთხვევაში. გონების დაკარგვა მძიმე შემთხვევებში, მასიური სისხლდენისას, შესაძლოა პაციენტმა გონება დაკარგოს. საკვერცხის აპოპლექსიის დიაგნოსტიკა ემყარება ანამნეზს, პაციენტის ჩივილების, სიმპტომების დაწყების დრო და ხასიათი, გინეკოლოგიურ გასინჯვას და ინსტრუმენტულ კვლევებს. გინეკოლოგიური გასინჯვა, საშვილოსნოს ყელის ტრაქციისას, გადაადგილების მცდელობისას, აღინიშნება ტკივილი. დაზიანებული საკვერცხის მხარეს შეიძლება პალპირდებოდეს, ხელით ისინჯებოდეს, გადიდებული, მტკივნეული წარმონაქმნი. ულტრაბგერითი გამოკვლევა, ტრანსვაგინალური ულტრაბგერა, ყველაზე ინფორმაციული მეთოდია. ულტრაბგერით ვლინდება გადიდებული საკვერცხე, მასში სისხლჩაქცევის კერები, თავისუფალი სითხე, სისხლი, მცირე მენჯის ღრუში. სისხლის საერთო ანალიზი, აღინიშნება ჰემოგლობინის და ერითროციტების დონის დაქვეითება, ანემია, ლეიკოციტების რაოდენობის მომატება, ანთებითი პროცესის ნიშანი. ლაპაროსკოპია, დიაგნოსტიკური ლაპაროსკოპია ტარდება იმ შემთხვევებში, როდესაც ულტრაბგერითი გამოკვლევით დიაგნოზის დაზუსტება ვერ ხერხდება. ლაპაროსკოპიის დროს მუცლის ღრუში შეჰყავთ სპეციალური ოპტიკური ხელსაწყო, ლაპაროსკოპი, რომელიც საშუალებას იძლევა უშუალოდ დათვალიერდეს საკვერცხე და მცირე მენჯის ღრუს სხვა ორგანოები. ლაპაროსკოპია შეიძლება გადაიზარდოს სამკურნალო პროცედურად. ორსულობის ტესტი, აუცილებელია ორსულობის, განსაკუთრებით კი საშვილოსნოს გარე ორსულობის გამოსარიცხად. მკურნალობა. საკვერცხის აპოპლექსიის მკურნალობა დამოკიდებულია სისხლდენის ინტენსივობაზე და პაციენტის ზოგად მდგომარეობაზე. კონსერვატიული მკურნალობა შესაძლებელია მსუბუქი ფორმის აპოპლექსიის დროს, როდესაც სისხლდენა მცირეა და პაციენტის მდგომარეობა სტაბილურია. კონსერვატიული მკურნალობა მოიცავს
წოლით რეჟიმს. სიცივეს მუცლის ქვედა ნაწილში, ყინულის ბუშტი. ტკივილგამაყუჩებლებს. სისხლდენის შემაჩერებელ პრეპარატებს, ჰემოსტატიკებს. სისხლის შედედების მაკონტროლებელ პრეპარატებს. ანტისპაზმურ საშუალებებს საშვილოსნოს მოდუნების მიზნით. ინფუზიურ თერაპიას სისხლის მოცულობის შესავსებად. დინამიკაში დაკვირვებას, განმეორებითი ულტრაბგერითი გამოკვლევა, სისხლის ანალიზის კონტროლი. ქირურგიული მკურნალობა, ნაჩვენებია საშუალო და მძიმე ფორმის აპოპლექსიის დროს, როდესაც სისხლდენა ინტენსიურია და პაციენტის მდგომარეობა არასტაბილურია, ან კონსერვატიული მკურნალობა უეფექტოა. ქირურგიული მკურნალობა, როგორც წესი, ტარდება ლაპაროსკოპიული მეთოდით. სისხლდენის შეჩერება, სისხლძარღვების კოაგულაცია, მოწვა. საკვერცხის მთლიანობის აღდგენა, შეძლების დაგვარად. მუცლის ღრუს სანაცია, გამორეცხვა. იშვიათ შემთხვევებში, როდესაც საკვერცხე ძლიერ არის დაზიანებული, საჭირო ხდება მისი ამოკვეთა, ოპორექტომია. აკვერცხის აპოპლექსიის პრევენცია სრულად შეუძლებელია, თუმცა რისკის შემცირება შესაძლებელია. რეგულარული გინეკოლოგიური გამოკვლევები, წელიწადში ერთხელ მაინც. საკვერცხეების ანთებითი დაავადებების დროული მკურნალობა. ჰორმონალური დისბალანსის კორექცია, ექიმის მეთვალყურეობით. სისხლის შედედების დარღვევების კონტროლი, ექიმის მეთვალყურეობით. თავის არიდება მძიმე ფიზიკურ დატვირთვას და ტრავმებს, განსაკუთრებით მენსტრუალური ციკლის მეორე ფაზაში. ჯანსაღი ცხოვრების წესის სრულფასოვანი კვება, ადეკვატური ფიზიკური აქტივობა, სტრესის მართვა. თუ აღგენიშნებათ ზემოთ ჩამოთვლილი სიმპტომები, განსაკუთრებით მწვავე ტკივილი მუცლის ქვედა ნაწილში, დაუყოვნებლივ მიმართეთ ექიმს. თვითმკურნალობა დაუშვებელია, რადგან შეიძლება გამოიწვიოს სერიოზული გართულებები, მასიური სისხლდენა, შოკი, პერიტონიტი. დროული დიაგნოსტიკა და ადეკვატური მკურნალობა უმნიშვნელოვანესია ჯანმრთელობის შენარჩუნებისთვის. დასვით თქვენი კითხვები ჯანმრთელობის შესახებ კომენტარებში. ასევე მოგწერეთ კომენტარებში, რომელ დაავადების შესახებ გსურთ მოგიმზადოთ ინფორმაცია. არ დაგავიწყდეთ გამოიწერეთ ჩვენი არხი, რათა შეიტყოთ უფრო მეტი სხვადასხვა გავრცელებულ დაავადებაზე და მათი მკურნალობის შესახებ. გისურვებთ ჯანმრთელობას.